ვიცი რომ ძალიან გიყვართ პატრიარქი და დიდი ხნის ურთიერთობა გაკავშირებ და პირველი შეხვედრა რო გაიხსენოთ პატრიარქი პირველად როდის ნახეთ? Патриарх первоначально нахе, როცა დავინიშნ министрат, შემე მქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა საუბარი. ძალიან ბძენიკაცია. ძალიან ბძენიკაცია, განსაკუთრებული ადამიანია, გამორჩეული ადამიანია და გამორჩეული პატრიოტია ჩვენი ქვეყნის. ძალიან ღრმა ადამიანია. ჩემგან ამის დახასიათება ეხლა მე მგონი. ზედმეტია ჩვენ ყველამ კარგად ვიცით როგორი ადამიანია ჩვენი პატრიარქი და დიდი მადლიერებით მინდა აღნიშნო მისი დამოკიდებულება ჩემ და მიცხოვოთვის მამხრემებ და ყოველთვის სწორი შევა უცია ჩემთვის. მახსოვს ფილიპასა ჩუქარი მაჩუკა პატრიარქმა. თეთრიცხინი მაჩუკა ყაზბეგში დაპატიჟა ეს ყველაზე არ დამოუძლო ყველაზე ძვირფასი დღე იყო ჩემთვის. ერთ-ერთი გამორჩეული დღე იყო მაშინ. სიურპრიზი გამიკეთა. ეს იგი არ მითხრა წინასწარ არ ვიცოდი რა ხდებოდა და დაპატიჟა ყაზბეგში. გეპატიჟები ჩემს მშობლიურ ყაზბეგში და დაგათვალიერებინო ჩემს მშობლიური ყაზბეგი. ჩავედით და დამახვედა თეთრი ცხენი. ეს ხომ ისი ძალიან ძვირფას საჩუქარი და მყავს თეთრი ცხენი თქვა შორის. და მეორე იყო, როცა თავის გულის ჯვარი მოიხსნა, რასაც თვითონ ატარებდა და იმ ჯვარს ხომ მეوادარებ, სათ შორის ძალიან ძვირფას დიდი პატივი იყო შემდეგ ძალიან ძვირფას საჩუქარი. ამიტომ და გაუფრთხილდეთ ჩვენს პატრიარქს.